გამარჯობა. ვინ ახარ? მე ირაკლი ვარ. იცი სად მოხვედი? ქართულ ნაციონალურ ანსამბლში. მე მოიხსენი ეგ საყური. ეს ახალი ბიჭი ძალიან სტრაბულია და ანუ ჩემ ზეკეთესაც აკვოს ხო? ბიჭო, არ არის ეს საქმე შენთვის, რატო ვერ გაიგე კაცო შენ რა? შენი ძმა ახლა ხანს მოვიდა. ხო, არა რა, ვინც მადლობა სია. მათქოი მას ხო? არმო. ოუ, ბიჭო, გაუშვა. 3 4 გაუშვა. თავარ ანსამბლში ჭირდებათ ერთი მოცეკვავე. გასავად. შესარჩევები როდის იქნება? ძალიან მალე იქნება. არასწორად აკეთებ. მუხსე ცუდად ეცემი და იტკენ და ვეღარ იცოდო. ა. ქართული საყვავაშკაცობაზეა დაფუძნებული. სისუსტის ადგილი არაა.